დღეს გასწავლით თუ როგორ უნდა გაკეთოთ ყველაზე ლამაზი სკინი. პირველ რიგში გადავდივართ აი აქ და უნდა გავიკეთოთ აი ეს მოძრაობა. შემდეგ აქ და აი ეს და ყველაფრის დანარჩენი აი ეს. შემდეგ გადავდივართ დასაცმელებში და ვიკეთებთ აი ამას. ამ ლამაზ ზედას. შემდეგ გადავდივართ ჩარვლებში და აი ამას არა, მაგრამ ვიკეთებთ აი ამას. ორი ძალამაზია. ეხლა მოდი შევიდეთ თმებში და გავიკეთოთ აი შავი თმა. აქ ვერ ვიპოვე, ამიტომაც შევწეროთ აი ეს. ის არა, მაგრამ შევწეროთ hair. ჩავწეროთ და დაგიმეორებთ. მეგობრებო, აი ჩავწეროთ golden. მაგრამ golden-ში არ არის ლამაზი თმები, ამიტომაც ჯერჯერობით რომ სხვაში შევიდეთ. სიონის საპატრიარქო ტაძარში საყურე ლიტურგიაზე გაწმენდება ნახსობით მოხელეთა. ეკლესიაში სპეციალური ზომები იყო აღმზრდელებული, აი გავიკეთოთ რაღაც აი ესეთი თმები, აი ესეთი. ხა შევიდეთ სახეში, ჰედლესი თუ გინდათ, მაგასაც დავდებთ წუთსაც და გავიკეთოთ აი ეს სახე. თუ არ მოგწონთ, სხვა გიკეთეთ, მაგალითად აი ამას გავიკეთებ, იმიტომ რომ ძალიან მომწონს. და ეხლა შევიდეთ ჩანთებში. აქ ჩავწეროთ სუმერ. აი ზუსტად ესე. და გავიკეთოთ აი ეს ჩანთა. მე ამას გავიკეთებ, იმიტომ რომ ყვითლებში მინდა ვიყო. ხა შევიდეთ ქუდებში და ჩავწეროთ სუმერ. არ მოაგდო, არ ვიცი, ჭედავს, მაგრამ ეხლა შევიდეთ აი აქა და გავიკეთოთ ეს. ესე იგი ძირს აი აქ. იწერე. ეხლა შევიდეთ, მოდით ქუდებში და უნდა ვიპოვოთ ჩვენ აი ეს ყვითელი რაღაცა. ეს. ეხლა შევიდეთ აი აქ. და მოდი გავიკეთოთ აი ეს. თუ არ გინდათ არა. და ახლა შევიდეთ აი აქ. გავიკეთოთ აი ეს. გამოგვიდა ესეთი სკინი. თუ დაგეხმარეთ და ლაიქეთ, აბა კარგად.